მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა ასეთ თემაზე. ვკითხულობ თქვენს მომავალს, თქვენთვის მხოლოდ აუცილებელს და მთავარს. აბა ვნახოთ რა ინფორმაცია ექნება თქვენთვის. ოშოძენ ტაროს, მთავარი, აუცილებელი. Თქვენი მომავალი რითი იქნება? ღირსშესანიშნავი, აბა ვნახოთ. რითი იქნება მნიშვნელოვანი თქვენი მომავალი? აბა ვნახოთ. ტარო გაიშლება ორ ვარიანტად. ვკითხულობ თქვენს მომავალს, მხოლოდ აუცილებელს და მთავარს. როგორ ხედავთ ეხლა? პირველი ვარიანტი. როგორ ხედავთ თქვენ ეხლა ოშოძენ ტარო? ნახეთ რა ხდება. ახალი ციკლი იწყება თქვენ ცხოვრებაში, 10-იანი ციფრია. დათრგუნულობა. Რაღაც ეს ნახეთ, შეხედეთ, ნახეთ როგორ ასოციაციას ქმნის ეს ნახატი თქვენში. ეს არის ინფორმაცია, ჩახშობა, ენერგიის ჩახშობა. ეს ვით რომ გინდათ გამოთავისუფლდეთ, რომ გინდათ რაღაცა გამოსავალი მონახოთ, მაგრამ არ ჩანს ეს გამოსავალი. გესმით? იცით რა არის ეს? თქვენს ხელთ არის, მაგრამ თქვენ ამას არაკეთებთ, ან ვერ აკეთებთ. აბა ვნახოთ. ადამიანები თქვენ ცხოვრებაში, რომლებიც აი ფიგურირებენ თქვენ ცხოვრებაში, მნიშვნელოვანი პერსონაჟები არიან, ასე ვთქვათ. მნიშვნელოვანი სიტუაცია თქვენს მდგომარეობას, თქვენ ცხოვრებაში, აი ეხლა კლიმატს ცვლის პიროვნება მამაკაცის სახით. პიროვნება, რომელიც არის ძალიან ისეთი თავისუფლების მოყვარე, რომელიც ვერ იტანს პრეტენზიებს, ეჩვიანობას და მას უნდა ყოფნა ისე, როგორც უნდა. უბრალოდ ვერ იტანს შეზღუდვებს ეს პიროვნება. და ამას ალბათ თქვენ როგორ უდგებით ამ საკითხს? მის აი ამ თავისუფლებას ცოტა არ იყოს გაღიზიანებთ მისი ეს თავისუფლება, იმიტომ რომ თქვენ თვითონაც ხართ თავისუფლების მოყვარე. ორი თავისუფლების მოყვარე ადამიანი. წარმოიდგინეთ, როგორ შეიძლება იყვნენ, ხო? როგორ იქნებიან აი ერთად, ერთ გრძნობებში გაერთიანებული, ხო? ეს ხო ძნელია რა. ახალი ხედვა. აქ ჩანს ახალი ხედვა. თქვენ რაღაცას დაინახავთ აი ამ ურთიერთობიდან, რაღაც ახალს, რაღაც ძალიან მნიშვნელოვანს და შეიძლება ითქვას გაგინათდებათ გონება, გაგინათდებათ გული, სული და აი ასეთი არ იქნებით. აი ასეთი არ იქნებით. თქვენ დააღწევთ თავს აი ამ შებოჭილობას. გრძნობთ თქვენი გრძნობები ამ პიროვნების მიმართ. თქვენი გრძნობები ამ პიროვნების მიმართ, ნახეთ, ეს ურთიერთობა თითქოს მოიაზრება როგორც წარსული, უკვე წარსული. თქვენ ფიქრობთ ამ პიროვნებაზე და ფიქრობთ ყველა იმ ბედნიერ წუთზე, ყველა იმ ბედნიერ მომენტზე, რომელიც გაკავშირებთ აი ამ პიროვნებასთან. მინდა გითხრათ, რომ საკუთარ ჯანმრთელობას უნდა მიაქციოთ ყურადღება, იმიტომ რომ იმდენად ღრმა არის ეს სულიერი ტკივილი თქვენში, რომ არ არის გამორეცხული, რომ ენდოკრინული სისტემა დაზიანდეს. ამიტომ მიაქციეთ თქვენს ჯანმრთელობას ყურადღება. და საერთოდ ზოგადად ემოციური ადამიანი ხართ. მოდით ვნახოთ ახლა, როგორ ხედავს თქვენს მომავალს, მნიშვნელოვანს, რაც მნიშვნელოვანია თქვენთვის. მოდით ვნახოთ, რა არის თქვენთვის მნიშვნელოვანი, რა მოდის თქვენკენ მომავლიდან. თქვენთვის მნიშვნელოვანი არის, რომ მიიღოთ ეს ურთიერთობა არა თქვენს დამღუპველად და არა რაღაც, როგორ გითხრათ, აი თუ თქვათ ადამიანი მიდის თქვენი ცხოვრებიდან, ეს არ უნდა გაატრაგიკულოთ, გესმით? არ უნდა
როგორ გითხრათ, არ უნდა ჩათვალოთ თქვენი თავი უბედურად და ასე შემდეგ. ვინაიდან წავიდა ეს ადამიანი, ესე იგი, ასე ითხოვს სამყარო, ასე გიფრთხილდება თქვენ სამყარო, ან ასეა საჭირო გესმით. Ai საჭიროა თქვენთვის, ai რა მოგელით ნახეთ, რაც არის თქვენთვის საჭირო, იმას გაჩვენებთ ახლა დარო, რაც არის თქვენთვის საჭირო, თავარი. Თავარი არის საჭირო ის, რომ გაიღიმოთ პირველ რიგში, განთავისუფლდეთ ai ამ წარსულის მოგონებებიდან და გზა მისცეთ ახალ პოზიტიურ მოვლენებს თქვენს ცხოვრებაში, ახალ პოზიტიურ მოვლენებს, რომლებიც ძალიან ახლოს არის თქვენთან, გესმით? Და თუ თქვენ არ შემოუშვებთ, ისინი არ შემოვლენ. Თავარია თქვენ შემოუშვათ ეს მოვლენები, ეს კეთილი პოზიტიური მოვლენები. Modit nahot ehla raris mnishnolovani tkventvis ra modis tkvenken mnishnolovani tkvenken modis bedniereba ragatsa didi bedniereba ragatsa akhali itsqeba თქვენ ცხოვრებაში ახალი ციკლი, ახალი პერიოდი, ბედნიერების პერიოდი. Შეიძლება ითქვას, რომ აი ეს დათგუნულობა, ეს ჩაკეტილობა, ეს ყველაფერი, რაც ქონდათ თუ ახლა ნაწილობრივ ახლაც გაქვთ, ეს ყველაფერი გადის და მის ადგილას ისადგურებს ბედნიერება, სრული, სრული ბედნიერება, აი ნახეთ. Ეს ორი არკანი მიანიშნებს თქვენ სრულ ბედნიერებას. Თქვენკენ მოდის ბედნიერება. Ესე იგი, რაც თქვენთვის აუცილებელია დღეს, ხო? Რაც თქვენთვის აუცილებელი და თავარია. Მოდით ნახოთ თქვენს პირად საკითხებში, რა სიახლეები ჩანს. Რა სიახლეები ჩანს. Ახლა ნახეთ აქ ხდება თქვენი შესაძლებლობები გვაჩვენა ოშოძემ და რომ თქვენი შესაძლებლობები ამ საკითხში თუ თქვენ არ მოინდომებთ, თუ თქვენი სურვილი არ იქნება, არც არაფერი არ იქნება. Შეიძლება თქვენ გაქვთ ისეთი პერიოდი, რომ აი სწორედ აი ამ მარტოობაში პოვებდეთ ბედნიერებას. Შეიძლება ესეც იყოს. Გესმით? Აი რო იყვნენ განთავისუფლება. Განთავისუფლება აი ამ რო იყვნენ სასიყვარულო ურთიერთობისაგან. Შეიძლება ესეც იყოს. Თქვენი ფიქრები ძალიან ისეთი მტკივნეული ფიქრები, რომელიც წარსულში რჩება. Რაღაცა პერიოდი ჩანხართ თქვენ მარტო და დამშვიდებას ხედავს ტარო. Თქვენ სულიერ სიმშვიდეს, რომ გადაფასებას ახდენთ თქვენ, რაღაც აი ძალიან მნიშვნელოვან გადაფასებას და თქვენ ღებულობთ რაღაც მნიშვნელოვანს თქვენი პიროვნების ზრდისთვის, მენტალური ზრდისთვის, რაღაცა მნიშვნელოვანს ღებულობთ. Ეს არის თქვენი ფიზიკური რო იტყვენ უფრო ფიზიკურ და სხეულს, სულის და სხეულის განვითარების პერიოდი, გესმით? Სულის და სხეულის. Რაღაც უბრალოება, ჰარმონიზაცია ხდება თქვენ ცხოვრებაში. Და არაფერზე აღარ ფიქრობთ, იცით? Არაფერზე. Მარტო აი რაღაცა სულიერი სიმშვიდე გეუფლებათ და აი რო იტყვენ ტკბებით ამ სიმშვიდით. Ვნახოთ აბა მნიშვნელოვანი რა მოდის თქვენკენ. Მნიშვნელოვანი არის ის, რომ თქვენ აცნობიერებთ ამ სიტუაციას, ცოტა არ იყოს, აცნობიერებთ და გადაფასებას ახდენთ და აი ნახეთ თქვენი მოციფულობა ჩანს. Როგორც ეტყობა, მე ვსაუბრობ ახლა ადამიანზე, რომელიც არ არის არც ძალიან ახალგაზრდა, არც ძალიან ასაკში. Აი რაღაცა საშუალო პერიოდია. Აქ ჩანს ადამიანი, რომელსაც გამოუვლია როგორც მტკივნეული წარსული, ასევე სასიხარულო ბედნიერი წარსული და ეხლა უკვე რო იტყვიან ცოტა არ იყოს ტაიმაუტი აქვს აღებული და ისვენებს რაღაც აი მედიტაციური დასვენება ჩანს, რაღაც ჰარმონიული დასვენება ჩანს თავის ფიქრებში, თავის აზრებში, თავის მოგონებებში. Მაგრამ იცით რა არის? აი ეს მოგონებები არის კარგი, აი ეს მომეწონა. ეს არის კარგი მოგონებები, იცით, რაც თქვენ გადაგხდენიათ. ეს არის ძალიან ძალიან კარგი. ზოგი ადამიანი მაგალითად, აი თქვენ ხო ქონდათ, აი აქ ჩანს მაგალითად თქვენი წარსულში თქვენი პერიოდი, შეიძლება ეხლაც გაქვთ ეს პერიოდი, რომ თქვენ რაღაც აი ძალიან ისეთი მრუმე ფიქრები გაქვთ, რაღაც ისეთი დამძაბავი დამდგუნველი ფიქრები და აი ამ ყველაფისგან თქვენ თავისუფლდებით. Გესმით? Შეიძლება ჩემი საუბრის მერეც ვიღაცას ენიშნება ეს საუბარი, ვიღაცაზე რეზონირდება. Შეიძლება აი ამ საუბრის მერე ვიღაცა აცნობიერებს, რომ უნდა გამოვიდეს აი ამ ძალიან ისეთი მწვავე ფიქრებისაგან,
Da, rom ai aset nairat, unda gagrzelot, gza, upro pometi pozitivit, meti siguarulit. Da, arda gavitsknet, ai es sami argani minda amovigo, pirveli variantistvis, da, unda daskrinot. Es ari faktiurat bednierebis. Sami argani, gatsonastorebulobis, rom ukve ar gadardet araperi, da, ai ase gatsonastorebulobashi, tkven, roitqvan samqaros ugzamnit pozitivur, Etil energieps, rats auzilibat asevet agebrundebat, nu ragats armat ebebit pirat sagithebshi, anda finansur sagithebshi. Rasats vgzavnit samqaroshi, ra energieps vgzavnit sitqvierat fizikurat mokmedebebit tu rogor, rogor, ais qvelaperi ise gvegzavneba samqarodan bumerangis printsipit. Es ari ertgvari programa, romelits unda gadaigot da sheinaghot. Pirveli variantistvis. Anu mnishnolovani da mtavari, rats moelis pirvel variants. Mnishnolovani da mtavari. Es aris ragats bednieriba, pirat tskhovrebashi, pirat sagitkhebshi. Ganvitareba sulieri mentaluri da svadasva sferoshi ganvitareba, tsinsvla tsarmateba da es uke moziphuloba, rots adamian pikrops. Da, ყველაფერს გადაფასებას ახდენს და უფრთხილდება, გესმით, ყველაფერს უფრთხილდება, რასაც ადრე ვერ არ უფრთხილდებოდა. Რასაც ადრე თვლიდა რომ ესე უნდა იყოს და მორჩა, მაგრამ ეხლა უკვე პირველი ვარიანტი იმ ასაკში იმყოფება, როცა მისთვის ყოველი წუთი ძვირფასია და ყოველი მოვლენა ძვირფასია მისთვის. Აი ყოველი ეს ბედნიერი მოვლენა და ეფოფინება და ეფერება ყოველ bednier წუთს და bednier situațias. Საერთოდ ასეც უნდა ვიღოთ, რაც ხდება ბედნიერება ჩვენ ცხოვრებაში, ყველაფერს უნდა მოვეფეროთ და მოვესათუთოთ და უნდა ვეცადოთ რომ რაც შეიძლება დიდხანს იყოს ჩვენთან, ხო? Აი ასე. Ეს არის პირველი ვარიანტი. Ნახოთ ახლა მეორე ვარიანტი. Anu, ასე იგი, ტარო კითხულობს თქვენს მომავალს, თქვენთვის რაც აუცილებელია და მთავარი. Რაც აუცილებელია და მთავარი. Მეორე ვარიანტისთვის. Vă vnachot rugur khedavt ehlat kven osho zendaro, rugur khedavt meore variant, meore varianti, meore varianti aris pikrepshi, rugur spirveli varianti rodaic, horagaca iseti datrgunulobit ragaca, akat chans adamiani meotsnebe, romelsats unda ro ragaca uketesi uketesat iqos, nu ak upro chans pirati urtiertoba, rom uketesat iqos და ამაზე ოცნებობს. Ის ფაქტიურად ხედავს თავის პარტნიორს, თავის შეყვარებულს, რომელიც სხვასთან არის, ხო ესეა, ნახეთ, სხვასთან არის ჩახუტებული და მას უნდა, რომ აი როგორც მასთან არის, ხო? Აი ესე იყოს. А თვითონ ამასთანაც, ვინც ოცნებობს, ნახეთ, როგორი არკანია. Ხედავთ. Ეს არის ეჭვიანობა. Oțneba, ai ramazit kbili urtier tobisa, saquarela damiantan. Hovna hotaba șemdek, am ceapic rebuli pirun, concretul pirun, nepis, ai vizedat tkven oțnebot, meori variantele bi. Vizedat oțnebot, abam nahot, misi grznobe bit kvens mimart. Misi grznobe bit kvens mimart. Iho periodirom, zalian bednirat grznobit tkven tavs, orive. Orive, da, minda gitkhrat rom moitpinet, chota motpineba saciro. Ragatsa taimautia titkos agebuli ai am dapauzebulia titkos es urtiertoba. Da pirovneba romelits, romeltanas tken urtiertoba gakt. Es chans ragats ert dazabuli pirovneba chans, sheilba tavisi problemebi aks. Ყოველ შემთხვევაში, ეხლა ამ პერიოდში ჩანს აი ესეთნაირად ძალიან დაძაბული. Თვით კონტროლს უყენებს თავის თავს, მადლი შემოდის მასზე, მაგრამ აი ბოლომდე ვერ მშვალავს ეს მადლი და ჩერდება აი სადღაცევით. Მოკლედ ძალიან დაძაბულია ეს პიროვნება. Ეს არ გეხებათ თქვენ, ეს არ ეხება, არ გეხებათ თქვენ. Ვნახოთ მისი ნაბიჯები თქვენკენ. Am pironebas axulis da fizicuri scheulis problema. Ragața și ea sacme. Ezaris sclis mepe. Emoțieptanaris da gavșire bulies.
მისი ნერვული სისტემა, მისი ემოციები, მისი ფსიქოემოციური მდგომარეობა. Საჭიროებს მკურნალობას, საჭიროებს დასვენებას, საჭიროებს ხელშეწყობას და მეტ სიყვარულს. Მთავარი, რაც მოგელით თქვენ, რაღაცა მთავრდება თქვენ ცხოვრებაში, რაღაცა მთავრდება და ეს იქნება თქვენთვის რაღაცა ბედნიერების მომტანი. Ეს არ იქნება უმნიშვნელო საკითხი, ეს არის დიდი ხნის მოლოდინი. Და ნახეთ, ბედნიერების მომტანი და წარმატების სიხარული ჩანს ერთდროულად. Აი, სიხარული. Ამ ბედნიერებისგან წამოსულის დიდი სიხარული. Გამარჯვება ფაქტიურად. Გამარჯვება, ცეცხლის ექვსიანი. Და მხარდაჭერა სამყაროს მხრიდან, უფრო დედამიწის ენერგიების მხარდაჭერა, მატერიალური. Შემდეგ ვნახოთ, რა მნიშვნელოვანი საკითხი მოდის თქვენკენ. Მნიშვნელოვანი საკითხი. Აბა ვნახოთ. Ეს არის ცეცხლის მეფე. ნახეთ. Თქვენ, ესე იგი, უბრუნდებით კი არა, რაღაცა ისეთი სამყაროს ენერგია უნდა გამოაღვიძოთ თქვენში. Ჩვენ ყველას გვაქვს სამყაროდან მონიჭებული რაღაცა ნიჭი, რაღაცა უნარი. თქვენც გექნებათ ეს უნარი, რომელიც გამოგადგებათ თქვენს ფინანსურ საკითხებში. Არ შეიძლება ეს იყოს, შეიძლება ლოგიკა იყოს, შეიძლება ხატვა იყოს, შეიძლება მუსიკა იყოს, ნუ რაღაცა ნიჭი. აი აქ თავს იჩენს შემოქმედებით უნარიანობა. Შეიძლება კრეატიულობა იყოს, რაც დაგეხმარებათ თქვენს ფინანსურ მდგომარეობის განვითარებაში უფრო მეტად. ფინანსების შემოდინების უფრო გაზრდაში. Ვნახოთ თქვენი პირადი ურთიერთობა. Რა ახალი მოდის თქვენს პირად ურთიერთობაში, თქვენს პირად საკითხებში. Საქმე იმაშია, რომ ნახეთ თქვენი პირადი ურთიერთობა. რასაც ამდენხანს ვერ ამჩნევდით თქვენ ეხლა დაინახათ. Შეიძლება ითქვას, რომ ეს ახალი ციკლი იწყება თქვენ ცხოვრებაში, ახალი პერიოდი. Და შეიძლება ითქვას, მეორედ დაბადება სავით არის, ის რაღაც თვალები აგეხილებათ ბევრ ამეზე. აი ამ პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით ვამბობ. Და აბა ვნახოთ, რა მოყვება ამას მთავარი და მნიშვნელოვანი პირად ურთიერთობას. Ვეკითხები პირადი ურთიერთობის საკითხებს. Ნახეთ. 17, მე-17 არგანი. ეს არის სიჩუმე. ბედნიერებას ხებულობთ, აი ხელგაშლილი, გესმით? თქვენ მზად ხართ, რომ მიიღოთ აი სამყაროს მიერ მოძებული აი დიდი ბედნიერება, ჩემო კარგოთ. ეს მართლაც აი რო იყოს თქვენი სულიერი და სულიერი გამარჯვება. Და რაც თავარია, თქვენ შეხართ ადამიანი, რომლისთვისაც მნიშვნელოვანი არ არის მაინც და მაინც. აბა ვნახოთ ერთი წამით. Ხო, ეს რაც შეეხება პირად ურთიერთობას, რაც შეეხება თქვენ ფინანსურ მდგომარეობას, მინდა გითხრათ, რომ თქვენ არ ახართ დიდი ბიზნესმენი თუ ბიზნესვუმენი, ნამდვილად შეიძლება არც გამოგდით კარგად ეს საქმე, მაგრამ ძალიან გჭირდებათ. Ძალიან გჭირდებათ ფინანსური თანადგომა, ფინანსური მდგომარეობის გაუმჯობესება და რაც უფრო ცდილობთ, რომ აი ეს ფინანსები გამოვიდეს, მით უფრო რაღაც დაარიყოს, წინ დაუხედავ ნაბიჯებს დგამთ. ამიტომ კარგი იქნებოდა, რომ თქვენ დაიყენოთ ისეთი ადამიანი გვერდით, რომელიც ერკვევა აი რაღაც საქმიანობაში, ბიზნესში, დაიყენეთ ასეთი ადამიანი. შეიკითხეთ თუნდაც რაღაც ახალი სამსახური, მონახეთ ისეთი სამსახური, რომელშიც უფრო გამოიჩენთ თავს ფინანსური თვალსაზრისით, ასე გამორთა. ხოლო რაც შეეხება პირად ურთიერთობაში ჩანს თქვენი ბედნიერება. აბა მთავარი, რასაც ელოდებით თქვენი პირადი ურთიერთობიდან, ახლო მომავლიდან. Თავარი პირადი ურთიერთობა. Აი აქ ჩანს თქვენი ძალიან სუფთა, ძალიან ბავშვური ნაბიჯები, რომ თქვენ რაღაც წარმოგიდგენიათ ის ურთიერთობა, რაც მოდის თქვენკენ, ძალიან ლამაზი. დარწმუნებული ხართ, რომ ძალიან ლამაზია. Და თქვენი სიხარული ჩანს, გესმით? Აი აქ რაღაც და აბა ვნახოთ, რამდენად ესეთი ლამაზი და პერსპექტიული იქნება ეს ურთიერთობა თქვენთვის. Აქ ამოვიდა არაფერი და ყველაფერი. Მოკლედ, ეს ნიშნავს არ
arcans, sotășorți miigoar să meți arcanii, ratom ehlave ghetuit. Cereti hutianii Cipria, hutianii Roța, Roța Adamianii, Adamian Ezileva Sașualeba, rum subta purțlidan daiți os ცხოვრება. Გესმით? Სუფთა ფურცლიდან დაიწყოს ურთიერთობა, პირადი ურთიერთობა, სუფთა ფურცლიდან დაიწყოს ფინანსური მდგომარეობა. Აი შანსი გეძლევათ, რომ ყოველგვარ დაბრკოლებების გარეშე რაღაც ახალი ფურცლიდან დაიწყოთ. Პირად ურთიერთობაში თქვენ შანსი გეძლევათ, რომ რაღაცა ახალი ფურცლიდან დაიწყოთ. Ოღონდ უნდა გამოიყენოთ ეს წარსულის გამოცდილება. Ვნახოთ აბა როგორ ხედავს თქვენს აი ამ ახალი ფურცლიდან დაწყებულ ურთიერთობას. Აბა ვნახოთ. Nahot, შედარებას nu ახდენთ თქვენ სხვასთან. Თქვენ როგორი ხართ, იმაზე გაამახვილეთ ყურადღება, რა შეგიძლიათ, აი, თქვენ შესაძლებლობებში რა შედის, გესმით, გამოიყენეთ დიპლომატია, გამოიყენეთ ქალურობა, თუ ეს ქალებს ეხებათ, გამოიყენეთ მამაკაცებმა უფრო მეტი ჭკუა, გონება, წინდა ხედულობა, გესმით, და აი ასეთნაირად აღარ დაუშვებთ შეცდომ მას. Აბა ვნახოთ პერსპექტივა, ბედნიერების პერსპექტივა ამ ურთიერთობაში. Ბედნიერების პერსპექტივა თქვენს ხელთ არის. Უბრალოდ უნდა იყოჩაღოთ და გაბედული ნაბიჯები უნდა გადადგათ. Და მაინტერესებს მე თქვენთვის ძალიან აუცილებელი, რაც მოდის მომავლიდან. Ნახეთ, ეს არის პაჟის, ცეცხლის პაჟი. Რა მოდის მომავლიდან? Მომავლიდან მოდის ღვთისმადლი ძალიან დიდი დოზით და თქვენ შეგიძლიათ თამამად გადადგათ ნაბიჯი, თამამად თქვენ მაინც გაგიმართლებთ. Გესმით? Მაინც გაგიმართლებთ. Ეს ეხება პირად ურთიერთობას. Შეგიძლიათ გაბედოთ. Აი, აქ თუ ამოვიდა ბავშვი, სუფთა სულის ბავშვი, ხო? Რომელიც პირად ურთიერთობასთან დაკავშირდა მოდი, რომელიც ძალიან თამამად გავს ნაბიჯებს, ხო? Აი, აქ უკვე ჩანს, რომ თქვენ უნდა გადადგათ ნაბიჯები და შეგიძლიათ. Თავს შეგიძლიათ მისცეთ უფლება, რომ გადადგათ ნაბიჯები თამამად, ვინაიდან ღვთისმადლი გადმოდის თქვენზე და სამყაროს თანადგომა. Ეს კიდე ნიშნავს იმას, რომ თქვენ დაცული იქნებით უფრო მეტად უარყოფითი ენერგიებისგან. Რაც შეეხება ეხლა აუცილებელი, ეს მთავარი ეს არის, სიხარული მოდის თქვენგან. Აბა აუცილებელი რაც უნდა იცოდეთ. Აუცილებელი რაც უნდა იცოდეთ, აუცილებლად უნდა გამოხვიდეთ თქვენ წარსულიდან და წარსულის ფიქრებიდან. Შეიძლება ითქვას, რომ რჩევას გაძლევთ თქვენ ტარო, რომ წარსული უბრალოდ გაცხრილოთ, წარსულ, დატოვოთ წარსულში ცუდი რაღაცები და აი ამ ცუდი რაღაც განსაცდელებიდან, ამ ცუდი გაკვეთილებიდან გამოიტანოთ თქვენთვის კარგი, რაც არის თქვენთვის სასიკეთო. Გესმით? Რაც თქვენ გამოგადგებათ მომავალში, სწორი ნაბიჯების გადადგმაში. Აი ეს არის თქვენთვის აუცილებელი პირობა და ეს კიდე მთავარი, რომ თქვენ გელოდებათ, თქვენ შეგიძლიათ თამამად გადადგათ პირად ურთიერთობაში ნაბიჯი, თქვენ დაცული იქნებით ღვთისმადლისაგან. Აი ესეთი იყო მეორე ვარიანტი, ჩემო კარგებო და ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. Კითხულობს ტარო თქვენს მომავალს, თქვენთვის აუცილებელს და მთავარს. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ვიდეოს ქვემოთ დააწყაპეთ. Მოიწონეთ ვიდეო, ამ მოწონებას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიღებისთვის, ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამღებისთვის, ჩემთვის, როგორც ტაროლოგისთვის და ტაროს სამყაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ დამი მესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ პერსონალურად ტაროს კარტი თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული ან პირიქით. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და ღვთის ფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.